22 მარტი არის წლის საერთაშორისო დღე და ვინაიდან მაშინ არ დაგვემთხვა ამინდები, ძალიან ცუდი ამინდები იყო, გადაწყვიტეთ რომ ეს დღე მაინც ჩაგვეტარებინა ღონისძიება და გადმოგვეწია ცოტა აქეთ. ვფიქრობ რომ ძალიან კარგი გამოგვივიდა და ორგანიზებაში ძალიან დიდი შრომა ჩავდეთ. ადრე გქონდა მსგავსი ღონისძიება გაკეთებული და ვინაიდან კარგი გამოხმაურება მოყვა ხალხისგან, ვიფიქრეთ რომ კიდევ მსგავსი ღონისძიების ჩატარება წარმატებული იქნებოდა ჩვენთვისაც, ჩვენი გამოძლებისთვისაც და ხალხისთვის, რომელსაც სურვილი ჰქონდა რომ მსგავსი რაღაც განსხვავებული მომხდარიყო ზესტაფონში. ვფიქრობ რომ გამოვიდა კარგი და მომავალში კიდევ გეგმავთ მსგავსი ღონისძიებების ჩატარებას უფრო მეტი ორგანიზებით და უფრო მეტი აქტივობებით. ჩვენი ღონისძიება, როდესაც გადავწყვეტეთ ღონისძიების ჩატარება, ძალიან ბევრს ფიქრობდით, რა შეიძლება გაგვეკეთებინა და საბოლოო ჯამში მივედით იმ დასკვნამდე, რომ უფრო ახალგაზრდებს და ბავშვებს ჭირდებათ ამ კუთხით გართობა და განვითარება და ჩვენი აქტივობა სხვადასხვანაირია, სხვადასხვა სპონსორები გვყავდა, გვექნება ვიქტორინა, რომლის სპონსორიც იქნება ნოვალისი და ნოვალისი გადასცემს გამარჯვებულებს საჩუქრებს, ასევე ბაკურიანმა გამოგვიგზავნა წყლები, რომლის შედეგად ჩვენ უკვე შეგვეძლება ხალხს დავურიგოთ უფასოდ სასმელი წყალი, ასევე მოურთეთ აქაურობა და იულანს მინდა მადლობა გადავხადო ამისთვის, რომ საკანცლერო ნეთები მათგან იყო. გვაქვს სხვადასხვა ვიქტორინა, სხვადასხვა თამაშები, წყალთან დაკავშირებით, წყალთან ინფორმაციები და გვაქვს ასევე საქველმოქმედო ღონისძიებაც. ისა ღონისძიების დასაწყისში დევს საქველმოქმედო ყუთი და ასევე გვაქვს პატარა საჩუქრები მათთვის, ვინც მცირედ თანხას მაინც გაიმეტებს ერთი ბიჭის დასახმარებლად. ბედნიერი ვარ, რომ ამ ღონისძიების თანამონაწილე ვარ. დღეს ვიღებ ფოტოებს, ვიდეოებს, ანუ პიარის კომიტეტის წევრი ვარ. მუსიკა, მხატვრობა, სახეზემო ხატვა, ცეკვა, გართობა და რა ვიცი, სასიამოვნო გარემოა. ჩვენ ვართ ახალგაზრდული საბჭოს წევრები, ამავდროულად ჰელფინგენთან თანამშრომლობთ და ვცდილობთ, რომ ამამაღლოთ ხალხის ცნობიერება წყალთან დაკავშირებით. წყალი ეს არის უმნიშვნელოვანესი რამ, რაც დედამიწაზე ჩვენ გაგვაჩნია, წყლის გარეშე ჩვენ ვერ ვიარსებებთ და მართლაც მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ წყლის დადებითი თვისებები და გავუფრთხილდეთ მას. Come on, let's go.